საქართველოს ტყის ეკოსისტემა შენარჩუნება და დაცვა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახალ საინფორმაციო კამპანიას იწყებს. მიზანი მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება ეკოსისტემური სერვისების და უკანონო ჭრებთან დაკავშირებული რისკების გაცნობაა. რა აქტივობები იგეგმება კამპანიის ფარგლებში და როგორ შეცვალა რეალობა მიმდინარე წელს ხე-ტყის უკანონო ჭრასთან დაკავშირებით მიღებულმა საკანონმდებლო ცვლილებებმა თემაზე ვცლად სტუმართან ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილესთან დავით დამენიასთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. თავდაპირველად დავიწყოთ ბოლო ნაწილით, ჩემი შესავალი ნაწილის ბოლო ნაწილი ეთმობოდა იმ ახალ საკანონმდებლო ცვლილებებს და რეგულაციებს, რომელმაც გაამკაცრა ხე-ტყის უკანონო ჭრასთან დაკავშირებული რეგულაციები. შესაბამისად, საინტერესოა, როგორი სურათი მივიღეთ და რამდენად რეალურად იმუშავა აი ამ გადაწყვეტილებამ. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. უნდა აღინიშნოს, რომ მიმდინარე წლის მაისის თვეში განხორციელდა რიგი საკანონმდებლო ცვლილებები, რომლებიც ეხებოდა უშუალოდ ხე-ტყის უკანონო ჭრას და უკანონო ტრანსპორტირების წესების დარღვევას. ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ცვლილებების შედეგად გაიზარდა ეს თქვათ სანქციების მოცულობა, ფინანსური სანქციები 2000 ლარამდე არის დაწესებული უკანონო ჭრის ფაქტების გამოვლენის შემთხვევაში, ხოლო თუ კი განმეორებითობის შემთხვევაში აქამდე იყო სამართლებრივი რეგულაცია, რომელიც ითვალისწინებდა ასევე ფინანსურ სანქციას 5000 ლარამდე ოდენობით, აღნიშნული ცვლილების შემდგომ უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაც კი შეიძლება დადგეს იმ სამართალდამცავი პირის მიმართ, ვინც შეედენს უკანონო ჭრის ფაქტს ან მოახდენს უკანონო ტრანსპორტირებას ამ შემთხვევაში მერქნული რესურსის. შესაბამისად, ამის შემდგომ უკვე მოლოდინი გვაქვს იმის, რომ ჩვენი თანამოქალაქეები უფრო მეტად ფრთხილად იქნებიან აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და ნებსი და უნებლიეთ არ დაარღვევენ შესაბამისად სამართლებრივ ჩარჩოს აღნიშნული მიმართულებით. თვითონ სტატისტიკა როგორია, დაუშვათ სურათი როგორი გვაქვს, როგორი იყო მანამდე და როგორია დღეს და როდესაც დაუშვათ ამ მიმართულებით გარკვეულწილად ემუშავებოდით კერძო სექტორს, რამდენად იაზრებდნენ, რამხელა მნიშვნელობა აქვს აი დაუშვათ ამ გადაწყვეტილების ცხოვრებაში სწორად აღსრულებას. მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვა. სტატისტიკასაც შეეხება 9 თვის სტატისტიკური მონაცემი შემიძლია გაგაცნოთ, რომელიც ეროვნულ სატყეო სააგენტომ გამოავლინა თავისი სამუშაო ტერიტორიის ფარგლებში. 516 ფაქტი იქნა გამოვლენილი 9 თვის განმავლობაში, აქედან 455 ფაქტი არის უშუალოდ ხე-ტყის უკანონო ჭრა და მისი უკანონო ტრანსპორტირება ასევე. რაც შეეხება ცვლილების შემდგომ პერიოდს, აქ უკვე შეინიშნება, რა თქმა უნდა, ძალიან მცირე პერიოდია გასული ცვლილების შემოღების შემდგომ, მაგრამ შეინიშნება უკვე კლების ტენდენცია, ან სულ მინიმუმ არ ფიქსირდება ზრდა მაინც. ამავდროულად ჩვენ კარგად გვესმის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში, რომ სანქციის შემოღება ეს არ არის ერთჯერადი აქტი და ეს აისახება ასევე მოქალაქეებზე და ამას აუცილებლად თან უნდა ახლდეს საინფორმაციო კამპანია და ამისთვის მინდა რომ კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო მედიას თქვენი სახით, რომ აქტიურად ინტერესდებით ამ მიმართულებით, რათა ჩვენ მოქალაქეებს გავაცნოთ ის რისკები, რაც შეიძლება მათ დაუდგეთ მათი ქმედებით, ნებსით ან უნებლიეთ, შეიძლება მათ სამართალდარღვევის აქტი ჩაედინონ და შესაბამისად დადგეს მათი ადმინისტრაციულ სამართლებრივი ან სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, რაც ნამდვილად არ არის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს თვითმიზანი. პირიქით, ჩვენი მთავარი მიზანია და ამოსავალი წერტილი, რომ მოუფრთხილდეთ ჩვენს გარემოს და იმ უნიკალურ რესურსს, რასაც სახელმწიფო ტყე ქვია. კი ბატონო, რაც შეეხება საინფორმაციო კამპანიას, რა ტიპის კამპანიაა დაგეგმილი? მე სულ ხომ განცდა, რომ ეს ამ ტიპის ღონისძიებები, კამპანიები არ იყოს უბრალოდ რაღაც კონკრეტული შეხვედრები და ამით დამთავრდეს და რეალური შედეგებზე იყოს გათვლილი. რამდენად ფიქრობთ, რომ ჯერ რა ტიპის კამპანიაა და მე რამდენად ფიქრობთ, რომ იმუშავებს და დაუშვათ შედეგიანი იქნება ეს კამპანიები? დიახ, პირველ რიგში აღნიშნული კამპანია ნამდვილად არ უნდა იყოს იმ ერთჯერადობის მატარებელი, რაც თქვენ იგულისხმებთ. ეს უნდა იყოს მუდმივ რეჟიმში და ამას ჩვენ ნამდვილად აგვეხმარება ის, რომ ეროვნულ სატყეო სააგენტოს აქვს თავისი წარმომადგენლობები ყველა რეგიონში საქართველოს მასშტაბით და ყავს ისეთი თანამშრომლები, რომლებიც არიან მეტყევები და მუდმივი კონტაქტი და კომუნიკაცია აქვს მოსახლეობასთან. თუმცა ეს საინფორმაციო შეხვედრები, რა თქმა უნდა, ასევე მოიცავს როგორც საველეს გასვლებს, ესე ვთქვათ, მოქალაქეებთან ადგილობრივ შეხვედრებს, გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის და სხვა შესაბამისი უწყებების ჩართულობით, ასევე ტევ, სოციალური და სხვა საინფორმაციო საშუალებების გამოყენებით და როგორც აღნიშნე, ეს არ შემოფარგლება მხოლოდ ერთჯერადად ამ ინფორმაციის გავრცელებით, არამედ მუდმივ რეჟიმში, როცა კი ჩვენს მოქალაქეებს ექნებათ კომუნიკაცია სატყეო სააგენტოს თანამშრომლებთან, ისინი მუდმივად ჩააყენებენ შესაბამის ცვლილებების შესახებ საქმის კურსში ჩვენს თანამოქალაქეებს. რეალურად ამის საჭიროება რამ დაგანახათ, რომ ასეთი აქტიური კამპანიები გაგემართეთ და თანამ
ამას არ ქონდა ერთჯერადი ხასიათი. რა კონკრეტულმა შემთხვევამ სიტუაციებმა თუ საერთო ჯამში რის საფუძველზე მიხვედით იმ გადაწყვეტილებამდე რომ ამ ტიპის საინფორმაციო კამპანიები არის მნიშვნელოვანი და საჭირო. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ მიუხედავად გარემოსდაცვითი სოფლის მეურნეობის სამინისტროს და მისი შემადგენელი უწყებების არაერთი მცდელობისა, უკანონო ჭრის ფაქტები რა თქმა უნდა ჯერ კიდევ გვაქვს ქვეყანაში. ჩვენ კარგად ვხვდებით ამის მიზეზს, ეს არის ასე ვთქვათ ის მემკვიდრეობა, რომელიც 90-იან წლებიდან მოყვება ასე ვთქვათ ამ დარგს, როცა ტყე იყო გადარჩენის რესურსი, რათა მოსახლეობა ზამთარში არ გაყინულიყო და მათ სათბობის შეშა ჰქონდათ. ეს პრაქტიკა წლების განმავლობაში ინერციით მიდიოდა ასე ვთქვათ, მაგრამ ეხლა უკვე გვაქვს ისეთი პერიოდი, როცა აღარ დგას ასეთი საჭიროება, ვინაიდან ენერგო დეფიციტი აღარ არის ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად გვაქვს ისეთი პერიოდი, როცა შეგვიძლია რეალურად ტყეზე ვიზრუნოთ, მოვლა აღდგენის ღონისძიებები განვახორციელოთ და ასე შემდეგ. თუმცა ამის პარალელურად ამ უკანონო ჭრის ფაქტების ამ სტატისტიკამ, რომელიც დღეს მდგომარეობით გვაქვს სახეზე, დაგვანახა ის საჭიროება, რომ საჭიროა მოსახლეობასთან კიდევ დამატებითი კომუნიკაცია. აღსანიშნავია, რომ სხვადასხვა საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში ჩვენ ვმუშაობთ ძალიან აქტიურად ახალგაზრდებთანაც, რომლებიც ძალიან კარგად ჩაერთვნენ ამ პროცესებში და ისინი არიან ერთ-ერთი მთავარი მოტივატორებიც კი ჩვენთვის შეიძლება ითქვას, ვინაიდან ისინი მოუწოდებენ კიდეც როგორც მათ თანატოლებს, ასევე უფროსთაობასაც, რომ მაქსიმალურად მოუფრთხილდნენ გარემოს. სწორედ ამ მიზეზების საფუძველზე გადავწყვიტეთ, რომ უფრო გაგვიფართოვებინათ ჩვენი საინფორმაციო კამპანია და მაქსიმალურად მივწვდომოდით ყველა ჩვენს თანამოქალაქეს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ და იმედი ვიქონიათ, რომ ეს კამპანია იქნება ნამდვილად შედეგიანი და თან არაერთჯერადი, რომ რეალური შედეგი ნახოთ უკანონო ჭრების მინიმუმამდე დაყვანასთან მიმართებაში. მადლობა თქვენ.